მაგრამ ერთი ამბავი მოგიყვეთ. თებერვლისთვე იყო და მოდიოდი საქართველოში რუსეთიდან. ეს რომ მუსულმანმა თამამ თხოვა, რომ წვიდა მამა ნიკოლოზის სურათი ჩამეტანა მისთვის. რომ წავედი წავუღე მას ეს სურათი. მან ამ სურათს ძალიან საფუძვლად ეპყრობოდა, ლამინირებად გაუკეთდა, ესაუბრებოდა წმინდა მამა ნიკოლოზს. თურმე ამ ხალს დაყოლია აღარ, მე არ ვიცოდი. შემდეგ გაირკვა, რომ ეს ხალი ესაუბრებოდა წმინდა მამა ნიკოლოზს და რამოდენიმე ხანში დაურეკავს და ეუბნება სხვაგან და სხვაგან ცხოვრობდა, რომ და თავს უკეთესად ქნოდა. თორემ ამ თურმე დას ერთი მკვეთი მოკვეთები ჰქონდა და მეორე მკვეთი მოსკოვში უნდა მოეკვეთა მაისის თვეში. როდესაც და ამ თავის და მაუხსნა, რომ ის ლოცულობდა წმინდა მამა ნიკოლოზის სურათზე, მან ტელეფონით გადაიღო ეს სურათი და გაუგზავნა თავის დასაც, რომ ელოცა. როდესაც თავის დამაც ელოცა, გადის რამოდენიმე ხანი, ალბათ დღეებიც, რომ ქალი ცნობს ძალიან კარგად თავს. თავის რაიონში იკეთებს ანალიზს და უთხრეს, რომ საერთოდ სიმსივნე არის ნორმაზე, არავითარი ოპერაცია. არ დაიჭერა და ჩამოვიდა მოსკოვში. მოსკოვში რომ ჩამოვიდა, იგივე პასუხი უთხრეს, რომ სიმსივნე არის ნორმაზე. აღფრთოვანებულები, რა თქმა უნდა, ისინი ლოცულობდნენ წმინდა მამა ნიკოლოზთან, ჩამოვიდნენ თავიანთ რაიონში, დიდი ხარი დაუკლიათ, ხალხისთვის ხორცი დაურეკეთ და მეორე დღეს გადმოფრინდნენ საქართველოში ცოლ-ქმარი, ეს მუსულმანები. მაგრამ მე როგორც შევიტყვი, ვერ შეხვდნენ. ხუთი დღე მე მგონი იყო მესამია და ვერ შეხვდნენ. წუხ გუში მქონდა ისეთი ბედნიერება, რომ მენახა შორიდან წმინდა მამა ნიკოლოზი. ეს იყო ჩემთვის რაღაც უდიდესი სიხარული და გადავრეკე წუხემ ამ ქალთან, ამ ქალის უფროსად მეორე მეგობართან და გეუბნები, რომ გადაეციე ასიას მეტი, რომ მე წმინდა მამა ნიკოლოზი ნახე მეტი. მეორე მუსულმანი მეუბნება, რომ შვილი მყავს, აბარ თხოვე წმინდა მამა ნიკოლოზს, რომ შვილი გამიკურნოს და მოგცის იმის საშუალება და გზა, რომ ჩვენ ჩამოვიდეთ საქართველოში და ვიხილოთ წმინდა მამა ნიკოლოზს.